მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. Ასე თემაზე, უშველეთ საკუთარ თავს. Როგორ უნდა უშველოთ საკუთარ თავს? Ნახოთ აბა, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში ასეთი, რომ შველა გჭირდებათ. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. Პირველი: რაც უნდა გაიგოთ უახლოეს მომავალში. Რა არის ეს ნეტა, რა უნდა გაიგოთ? მეორე: რა უნდა მოიმოქმედოთ ეხლავე. მესამე: თქვენი პრობლემის სათავე, მიზეზი. მეოთხე: რა უნდა მოიმოქმედოთ მერე, ცოტა მოგვიანებით. მეხუთე: რა არ უნდა მოიმოქმედოთ? აი ესეთი შეკითხვები იქნება თქვენთვის. დავიწყოთ. პირველი: რაც უნდა გაიგოთ ეხლავე უახლოეს მომავალში, უბრალოდ რაც უნდა გაიგოთ უახლოეს მომავალში. Მეორე: რა არ უნდა მოიმოქმედოთ ეხლავე? მესამე: თქვენი პრობლემის სათავე, მიზეზი. მეოთხე: რა უნდა მოიმოქმედოთ მერე, მოგვიანებით. და მეხუთე: რა არ უნდა მოიმოქმედოთ? აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Პირველი დავიწყოთ, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Რაც უნდა გაიგოთ უახლოს მომავალში, ნახოთ, რაც უნდა გაიგოთ უახლოს მომავალში. Აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ნახეთ, თქვენი მოწყენილობა თითქოს უკვე განწყობილი ხართ რაღაცა ისეთისთვის, რაც მაგალითად თქვენ არ მოგეწონებათ. თქვენი განწყობა იწვევს უკვე ასეთ სიტუაციას, ხო გესმით? Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განწყობას. თქვენო პოზიტიურად იყოთ, მაშინ პოზიტივს მიიზიდავდით, მაგრამ აქ მთლიანად თქვენი განწყობა, თქვენი ფიქრები მიმართულია იმისკენ, რომ აი რაღაცა უნდა მოხდეს, თითქოს აი გრძნობთ რაღაცნაირად, შინაგანად რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცას გრძნობ, რაღაცა ისეთი არ იქნება, რომ რაც გამახარებს. საკუთარ თავს ეუნებით, ხო, და უმტკიცებთ ამას, უმტკიცებთ ყოველ ჯერზე, რომ რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა მოხდეს. აი ეს არის ერთგვარი მაგია, რომელსაც ადამიანები საკუთარ თავს უკეთებთ, გესმით? Და მერე ვაბრალებთ სხვებს: მან ჯადო გამიკეთა, ამან ჯადო გამიკეთა. არავითარ შემთხვევაში, შემოკარგებო, ჯადოც და მაგიაც არის ჩვენშივე. Როცა ასეთი განწყობით ადამიანს საკუთარ თავს უნერგავს, რომ რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა მოხდეს, მართლაც მოხდება. იმიტომ რომ თქვენ მსგავსი იზიდავს მსგავს, გესმით? სამყარო ასეთი პრინციპით მუშაობს. მსგავსი განწყობით იზიდავთ ასეთივე განწყობას. რაღა გასაკვირია, რომ მომავალში მოხდეს მართლაც აი ესეთი რაღაცა. ამიტომ გადავიდეთ ახლა სხვაზე და ვნახოთ აბა და მე გეტყვით რჩევას. რა უნდა მოიმოქმედოთ ეხლავე? რა უნდა, აი ძალიან კარგი პასუხი, უკვე პასუხი ძაგერ არის. რა უნდა მოიმოქმედოთ ეხლავე? უნდა გააცნობიეროთ თქვენი მდგომარეობა, ნახეთ, ცნობიერება მოვიდა. უნდა გააცნობიეროთ თქვენი მდგომარეობა, თქვენი აზრები. ჩაწვდეთ, საიდან მოდის ეს აზრები? საიდან, რა არის აი მიზეზი, ის საწყისი ფესვები, საიდან მოდის? აი მიაღწიეთ, ჩაუღრმავდით საკუთარ თავს, შეიცანით საკუთარი თავი. Da, gashifret, kho, ai ragats tkveni grznobebi, tkveni fikrebi, saidan daibada es azri, rom autsilbat unda movides momavlidan ragatsa arasasurveli tkventvis, kho, ragatsa unda dadges. Midit ai am chaugrmavdit vizualizatsiit, ukhilavi tvalit, tu rogorts gindat, arvitsi, meditatsiit, lotsvebit, moshvebit, nu ravits rogorts gindat, ra kherkhebitats gindat. Საიდან მოდის ეს შეგრძნებები? დაუგდეთ ყური ქვეცნობიერს, დაუგდეთ ყური თქვენს თავს. Რა არის ეს, რა შეგრძნება? Და აქ ჩანს მოკლედ გაცნობიერება. უნდა გააცნობიეროთ თქვენი მდგომარეობა. Აქ ჩანს აი ესეთი რაღაცა ღრუბლები, რაღაცა ისეთი ფიქრები, რაღაც არეულობა, ქაოსია, ხო? ქაოსია თქვენს გონებაში, ნახეთ. საერთოდ ინფორმაცია ასოცირდება ღრუბლებთან. Taroshi, ღრუბლებით გადმოიცემა, ფიქრები, დათგუნულობა, ნეგატივიზმი, აი რაღაც დეპრესია, ნერვიულობა, ეს გადმოიცემა ღრუბლებით. ესე იგი, აქ უნდა გააცნობიეროთ თქვენი სულიერი მდგომარეობა, საიდან
საიდან დაგებადათ აი ეს აზრი, რომ თქვენს მომავალში აუცილებლად უნდა დადგეს რაღაცა ცუდი მომენტი. Კარგით, ვაგრძელებთ, ხო? ვაგრძელებთ. მესამე, თქვენი პრობლემის სათავე. Თქვენი პრობლემის სათავე არის ის, რომ რაღაცა გადამეტებით გააკეთეთ თქვენ, რაღაცა დიდი სურვილით იმოქმედეთ რაღაცა საკითხში. Da, შეიძლება ითქვას, რომ გადამეტებულად მოიმოქმედოთ რაღაცა თქვენი ზიაქტიური რაღაცა მოვლენები, რაღაცა სიტუაცია. Მიზნად დაისახეთ რაღაცა, შეიძლება მიაღწიეთ კიდევაც ამ რაღაცამდე და ნუ მიიღეთ რაღაცა ისეთი შედეგი, რომ საწინააღმდეგო, თქვენთვის საწინააღმდეგო. Ანდა ნახეთ როგორ რაღაცა, როცა ძალიან გვიხარია, ხო გაგიგიათ ასეთი რაღაცა. Ძალიან რო გვიხარია, მე საკუთარ თავს ვეუბნებით, ვა მე რამე კი არ მეწყინოს. Რამე კი არ მეწყინოს, ესე იგი, ნახეთ როგორ ხდება სამყაროში ესეა, პლუსი და მინუსი. Როცა ძალიან გვიხარია, იქვე უნდა რაღაცა გვეწყინოს, ხო? რაღაც აი ესეა თითქოს ჩადებული ჩვენში. Მაგრამ თუ გავწონა სწორდებით, ხო? თუ ზომიერად მივიღებთ სიხარულსაც, წუხილსაც, ახალ ცუდ რაღაც ამბავსაც, ახალ კარგ ამბავსაც, ზომიერად და არ გადავაჭარბებთ რაღაცა დიდ სიგიჟე სიხარულებში, მაშინ ეს ყველაფერი ძალიან გემრიელად შეგერგებათ. აი აქ არის დიდი გადაჭარბებულობა, ნახეთ, დიდი ენერგეტიკა ტრიალებს, ძალიან დიდი ენერგეტიკა. Ანუ ეს არის პასუხი, თქვენი პრობლემის სათავე, აი ეს იყო. აი ეს არის თქვენი პრობლემის სათავე, რომ ძალიან გადამეტებული გიყვართ, ემოციური ხართ ძალიან. Გადამეტებული სიხარული, გადამეტებული წუხილიც და საერთოდ გადამეტებული რაღაცა გზნობების გამოხატვა გახასიათებთ. მეოთხე. ვნახოთ აბა მეოთხე. Რა უნდა მოიმოქმედოთ მერე? მოგვიანებით. Რა უნდა მოიმოქმედოთ? Ну, აქ შანსი ესეთი სიტუაცია, რომ უნდა მოახდინოთ მიღება და გაშვება. მიხვდით, ხო? Მიღება და გაშვება. Ამ ინფორმაციის მიღება, რაც მოდის თქვენთან და ასევე მშვიდობიანად გაშვება. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაუღრმავდეთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მისცეთ უფლება, რომ თქვენგან წაიღოს ენერგია და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მისცეთ უფლება, რომ თქვენი ენერგეტიკა დააზიანოს. გაიგეთ? ენერგიის დაზიანება კი საიდან ხდება? ტვინიდან, ჩვენი აზროვნებიდან, ხო? დათრგუნულობით, ნერვიულობით, ემოციურობით. Ამბავი, რომელიც მომავლიდან მოდის, იქნება, როგორ იცით, ну აი, ამის საფუძველზე, რასაც იზიდავთ. Იქნება თქვენთვის არასასურველი და ეს თქვენ გამოიწვიეთ აი ამით. აი ამ ძალიან ინტენსიური მოქმედებით, რომელიც თქვენ რაღაც წარსულში გამოიჩინეთ. Da, როგორ უნდა მოიქცეთ? Აი, ასე უნდა მოიქცეთ. Იმისათვის, რომ იყოთ დაცული. Უნდა დაიცვათ თქვენი ემოციები, ძალიან უნდა გაწონასწორდეთ, მიიღეთ და გაუშვით. Ნახოთ მეხუთე, რა არ უნდა მოიმოქმედოთ? Ნახოთ. Რა არ უნდა მოიმოქმედოთ? Ну, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ რაღაცას ელოდებით მომავლიდან. Da, არ გინდათ რომ ცუდი რაღაცები მოხდეს, მაგრამ გინდათ ის, რაც გინდათ. Და თქვენ როგორ გესახებათ მომავალიცით, როგორც პატარა ბავშვი ეცახება რაღაცა ძალიან ისე სილამაზე, რაღაც ვარდისფერ ფერებში. ვარდისფერ ფერებში, რაღაცა სიტუაციაში თქვენ ამ სიტუაციას ხედავთ, როგორ იცით, რომ თქვენთვის არის მისაღები, კი, როგორ არა. თითქოს იმსახურებთ რაღაცა, მაგრამ თან ამის პარალელურად თან შიშებიც გაქვთ. Შიშები, როგორ რომელიც არის დაბალი ვიბრაციები. Შიშები, რომ ვაი თუ არ მოხდეს. ვაი თუ არ შემოვიდეს შემცხოვრებაში. გესმით? Აი ეს არის თქვენი შიშები, ხოლო აი ეს არის თქვენი სურვილი. ეს არის თქვენი სურვილი და რომელსაც კეტავთ აი ამ თქვენი შიშებით. ვაი თუ არ მოხდეს, ვაი თუ ისა, ვაი თუ ეს. მოდით ეს ვაი თუ ამოიღეთ რა, თქვენი გონებიდან და თქვენი ლექსიკიდან ამოიღეთ. Da, უთხარით საკუთარ თავს. Დიახაც. Ჩემგენ მოდის ბედნიერება. Სამყარო ზრუნავს ჩემზე. Მე ბედნიერი ვარ. Მე ვიმსახურებ იმ ბედნიერებას, რაც მოდის მომავლიდან. ეს ბედნიერება, რაც მოდის მომავლიდან, მე უბრალოდ გამაბედნიერებს. Მე ძალიან
ძალიან გამეხარდება. Სამყაროს საჩუქარი იქნება ეს ბედნიერება. სამყარო მას აჩუქრებს მე აი ამ ბედნიერებით. Ეს არის ნამდვილი ღვთის მადლი. Ეს არის ნამდვილი ღვთის საჩუქარი. Მადლობა ღმერთო აი ამ საჩუქრისთვის, რაც მელოდება მე მომავალში. Და ასე დაასრულებთ. Აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Უშველეთ საკუთარ თავს. Აი ასეთნაირად. Როცა ადამიანი არის განწყობილი ნეგატიურად, ჩაანაცვლეთ ეს ნეგატიური ფიქრები პოზიტივით. Მხოლოდ პოზიტივი, მხოლოდ სიყვარული, მხოლოდ მიტევება, მხოლოდ დათმობა, ჩემო კარგებო. Არავით არის შურისძიება, არავით არის ბოღმა. Არავით არის აგრესია, მხოლოდ სიყვარული. Სიყვარულით ყველაფერს მიაღწევთ, სიყვარულით მთებს გადადგავთ. Მაგრამ აგრესიით და ბოღმით პირიქით გაინადგურებთ საკუთარ თავს. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშალა ჩვენი უსაყვარლესი ოშო ძენ ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო. Და ეს იყო ერთგვარი საჯარო გაშლა პლუს კვანტური ფსიქოლოგია. Დიახ, ეს არის მომავლის ფსიქოლოგია, რომელიც არამარტო ჩვენ დაგვაყენებს სწორ გზაზე, არამედ ფიზიკურადაც განკურნავს. Ასე რომ, ჩემო კარგებო, დარჩით ჩემს არხზე, კიდევ ბევრ კარგ რამის გაიგებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. Ასე მუშაობს ტარო, თქვენი მოწონებები და ტაროს ინფორმაცია. ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა უნდა მოხდეს. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, გაფრთხილებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული. ასე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღურ ცხოვრებაში. მინდა გიცურთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.